მოგესალმებით, ეს არის ქრონიკა 8-ზე, მე თეასი ჭინავა ვარ, ერთად შევაჯამოთ დღისა და კვირის მთავარი თემები, გამოშვებაში თქვენ ნახავთ. COVID-19 გარდაცვალების პირველი შემთხვევა საქართველოში. Აქტი, რომელიც მოხდა, არის უკიდურესად საგანგაშო. ეს არის ის ზარი, რომელიც თითოეულმა ჩვენმა მოქალაქემ უნდა გაითვალისწინოს. პირველი იარაღი ამ ბრძოლაში ხაზს უსვა. გახლავთ სოციალური დისტანცირება. რა ახალი გამოწვევის წინაშე დადგა ქვეყნის ჯანდაცვის სისტემა? თამარ გაბუნია სტუმრად ქრონიკაში. სოლიდარობის ინიციატივა. თითოეული ჩვენგანის ვალდებულება აქტიური მონაწილეობა მივიღოთ ვირუსის წინააღმდეგ ბრძოლაში. საჭირო არის სოლიდარობის კიდევ უფრო მეტი გამოჩენა. მოუწოდებ ყველას მაქსიმალურად გამოუჩინოთ გულისხმიერება. ვირუსთან ბრძოლის ფონდში ხელფასების ნაწილს გუბერნატორებიც გადარიცხავენ. ვირუსის დაფიქსირებიდან 38 დღეს სამწუხაროდ პირველი გარდაცვალების ფაქტი გვაქვს. ასაკოვანი ქალბატონი სხვა მძიმე დაავადებებით 4 დღის განმავლობაში პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში მკურნალობდა. ექიმების მცდელობის მიუხედავად ქრონიკული მძიმე დაავადებების ფონზე მისი გადარჩენა ვერ მოხერხდა. საერთოდ ჯამში ამ ეტაპზე 157 ინფიცირებული ყავს, აქედან 28 უკვე გამოჯამრთელდა. მედიკოსები უახლოეს დღეებში კიდევ რამდენიმე პაციენტის გამოჯამრთელებას ელიან. დღევანდელი მონაცემები შეიძლება მკვეთრად საგანგაშო არ არის, მაგრამ ეს მონაცემები იმაზე მეტყოლებს, რომ ვითარება ქვეყანაში ნელ-ნელა რთულდება. სწორედ ამაზე გაამახვილა დღეს ყურადღება ამირან გამყრელიძემაც. ვირუსის შესახებ დღევანდელ ქრონიკას ლევან მორჩიაშვილი გაგვაცნობს ახლა პირდაპირ ეთერში. ლევან, ვიცი რომ შეიცვალა მონაცემები და ვიცი რომ კარგი სტატისტიკა გვაქვს და ველი ჩვენგან უახლეს ინფორმაციას. COVID-19 ინფიცირებულთა ჯანმრთელობის მდგომარეობისა და ანალიზების ახალი პასუხების შესახებ ტრადიციული კომენტარი მედიასთან რამდენიმე წუთის წინ გააკეთა ინფექციური საავადმყოფოს სამედიცინო დირექტორმა მარინა ეზუგბაიამ. გვაქვს პოზიტიური ინფორმაცია, გამოჯანმრთელებულ პაციენტთა რაოდენობა რამდენიმე წუთის წინ გაიზარდა და ახლა 31-ს მიაღწია. მათ თბილისის ინფექციური საავადმყოფო უკვე დატოვეს. ამ დროისთვის კლინიკაში COVID-19 ინფიცირებული 36 ადამიანი მკურნალობს და კრიტიკული მათგან მხოლოდ 2-ია. მედიკოსების შეფასებით მათი მდგომარეობა შესაძლოა უახლოეს დღეებში გაუმჯობესდეს, რადგან მათი კლინიკური ნიშნები არ მძიმდება. რამდენიმე წუთის წინ ცნობილი გახდა ასევე ისიც, რომ COVID-19 ინფიცირებულთა რაოდენობა გაიზარდა და ახლა ის ქვეყანაში 157-ს შეადგენს. ეს დილის მონაცემებთან შედარებით დადასტურებული შემთხვევებმა მოიმატა, მაგრამ მხოლოდ 2, 155, ეხლა არის 157. სამაგიეროდ ჩვენს ცენტრში 3 პაციენტის როგორც ვილაპარაკეთ, გაჯამრთელება გვაქვს და ამ 3 პაციენტმა დატოვა ჩვენი ცენტრი. სულ იყო ქვეყანაში 28, გახდა 31 და აქედან 25 პაციენტი ჩვენია, რომელიც არის გამოჯამრთელებული. სამწუხაროდ დღეს საქართველოში კორონავირუსით გარდაცვალების პირველი შემთხვევა დაფიქსირდა. ეს ვირუსის პირველი დადასტურებული შემთხვევიდან 38 დღეს მოხდა. საუბარია 79 წლის ქალბატონზე, რომელიც კლინიკაში 4 დღის წინ მოათავსეს. ის სოფელ ქვემო ბოლნისის კლასტერის წარმომადგენელი იყო. ქალბატონი მარნეულში ინფიცირებული 62 წლის ქალის ნათესავია. მისი მდგომარეობა თავიდანვე კრიტიკულად ფასდებოდა. პაციენტს ქრონიკული დაავადებებიც ჰქონდა, კერძოდ ორმხრივი მწვავე პნევმონია, წონის კრიტიკული დეფიციტი და ასევე ჰემოგენური პრობლემებიც. ჩატარებული მკურნალობის მიუხედავად მედიკოსების ძალისხმევა ამ შემთხვევაში სამწუხაროდ უშედეგო აღმოჩნდა და ქალბატონი დღეს დილით 9 საათზე გარდაიცვალა. დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში განმარტავენ, რომ ამ დროისთვის სიტუაცია მკვეთრად საგანგაშო არ არის, თუმცა უახლოვდებით სახიფათო ფაზას. ამირან გამყრელიძემ დღეს ასევე იმის შესახებ ისაუბრა, თუ რა წესის მიხედვით უნდა გაიმართოს დაკრძალვის რიტუალი. შეიძლება ეს უხერხული და რთული მოსასმენია, თუმცა უნდა გვახსოვდეს, რომ ახალი უხილავი მტერი ჯერ ბოლომდე გამოკვლეული არ არის, მაგრამ თანამდებობით შეიძლება ითქვას, რომ ვირუსით ინფიცირების შანსი გარდაცვლილთანაც კონტაქტის არსებობის შემთხვევაში არის, ამიტომ სპეციალური პროტოკოლი არსებობს COVID-19-ით გარდაცვლილთა დასაკრძალად. როგორც ამირან გამყრელიძე განმარტავს, აუცილებელია ცხედარი 72 საათის განმავლობაში დაიკრძალოს, მანამდე კი ცხედარს დეზინფექცია უნდა ჩაუტარდეს. დღეს დილით ადრე დადასტურდა პირველი სამწუხარო შემთხვევა გარდაცვალებისა კორონავირუსულ ინფექციასთან ასოცირებული დაავადებით. ეს გახლავთ ქალბატონი 79 წლის, რომელიც შევიდა 31 მარტს პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში და გარდაცვალება დაფიქსირდა დღეს. პაციენტი მიეკუთვნება კლასტერს,
რომელიც ჩვენს შიდა კლასიფიკაციაში მოხსენიებულია ქვემო ბოლნისის სოფელ კაპანახჩის კლასტერით სახელით, სადაც ჩვენ გვაქვს 5 დადასტურებული შემთხვევა. ამ სოფელში ერთ-ერთ სარიტუალო სუფრაზე გახდნენ და ასევე შემდგომ რელიგიური დღესასწაული მიმდინარეობდა ამ პერიოდში და აქედან ერთ-ერთმა გადასდო სწორედ ამ ქალბატონს, რომელიც არის ნათესავი იმ პირველი ინფიცირებული. ამის სპეციალური ამისთვის ჩანთები არსებობს და არის ეს ქვეყანაში, რა თქმა უნდა, სადაც თავსდება შესაბამისი დამუშავებით გვამ. აუცილებელია, რომ გარდაცვლილი კორონავირუსული ინფექციით ან შესაძლო შემთხვევით დაიგრძალოს 72 საათამდე, ამას ხაზს უსვამ. და არ იყოს ამ დროს ტრადიციული დიდი, ვთქვათ, მისამძიმრებები. ანამნეზში ამ პაციენტთან იყო ბოლო 6 თვის განმავლობაში მკვეთრი წონის დეფიციტი. ჩატარებული კლინიკური კვლევების შედეგად გამოვლინდა, რომ ორმხრივად დადასტურდა მწვავე პნევმონია, ასევე დადასტურდა პნევმოთორაქსი, მწვავე რესპირატორული დისტრესი, შემოყვანისთანავე დადასტურდა მწვავე სეფსისი, ჰემოდინამიკის რღვევით. მოგეხსენებათ, რომ ამ კვლევების შემდეგ პაციენტი მოთავსდა რეანიმაციულ განყოფილებაში, დაწყებული იქნა სიმპტომური და პათოგენეზური მკურნალობა, მაგრამ ჩატარებული ღონისძიებები აღმოჩნდა ამ ეტაპზე ეფექტო, მისი სომატური პათოლოგიებიდან გამომდინარე დღესდღეობით 9 საათზე სამწუხაროდ დაფიქსირდა ლეტალობა. კორონავირუსით გარდაცვალების პირველ ფაქტს დღეს მთავრობის მეთაური გამოეხმაურა გიორგი გახარიამ დაღუპულის ოჯახს მიუსამძიმრა და განაცხადა, რომ COVID-19-თან ბრძოლაში აუცილებელია ვიყოთ უკომპრომისო მისევები. პრემიერის თქმით, თუ კი ქვეყანაში დადგება იმის საჭიროება, რომ უსაფრთხოების ნორმები გამკაცრდეს, მთავრობა ამ გადაწყვეტილებასაც დაუყოვნებლივ მიიღებს. მთავრობის მეთაურის და ჯანდაცვის მინისტრიც საუბრობენ იმაზე, რომ გარდაცვალების დაფიქსირება უკვე საგანგაშო სიგნალია, რომელიც პირველ რიგში მოსახლეობამ უნდა გაითვალისწინოს და კიდევ უფრო მეტი ყურადღებითა და პასუხისმგებლობით მიიღოს ის შეზღუდვები და გაითვალისწინოს ის რეკომენდაციები, რომლებსაც მთავრობა და მედიკოსები გასცემენ. მინდა მწუხარება გამოვთქვა მიუსამძიმრო პირველ რიგში ოჯახს და ახლობლებს. მინდა მიუსამძიმრო და მხარდაჭერა გამოუცხადო ექიმებს, რომლებმაც ყველაფერი გააკეთეს ამ გაბატონის გადასარჩენად და მინდა ისინი გავამხნევო. იმიტომ რომ ჩვენ წინ კიდევ უახლოესი კვირეების განმავლობაში დიდი ბრძოლები გველის და შესაბამისად ყველას უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენ მზად უნდა ვიყოთ ყველაფრისთვის. ჩვენ უნდა ვიყოთ მზად სახელმწიფო, მთავრობა, სამოქალაქო სექტორი, ჩვენი მოქალაქეები, საზოგადოება, ყველანი უნდა ვიყოთ მზად იმისთვის, რომ გაუძლოთ მსგავს დარტყმებს სხვანაირად და უნდა შევთანხმდეთ იმაზე, რომ ადამიანის სიცოცხლესთან დაკავშირებით კომპრომისი არ არსებობს და არ არსებობს არანაირი რაღაც კეთილი მიზნები ან რაღაც სხვა სახის გამოწვევები, რომლითაც შეიძლება ჩვენ გავამართლოთ კომპრომისები აქ. რა თქმა უნდა, ჩვენ ამასთან ერთად გვესმის, რომ ვიბრძვით ორ ფრონტზე. ეს არის ადამიანის სიცოცხლე და ჯანმრთელობა და ეს არის ჩვენი ეკონომიკის ამავე დროს გადარჩენა. და სწორედ მთავრობის პასუხისმგებლობაა, რომ ამ ორ ფრონტზე გამარჯვებისთვის იპოვოს სწორი ბალანსი, რასაც ჩვენ თქვენთან ერთად, ყველასთან ერთად, ჩვენ მედიკოსებთან ერთად, ჩვენს მოქალაქეებთან ერთად ვცდილობთ რომ გავაკეთოთ. ფაქტი, რომელიც მოხდა, არის უკიდურესად საგანგაშო. ეს არის ის ზარი, რომელიც თითოეულმა ჩვენმა მოქალაქემ უნდა გაითვალისწინოს. და თუ იქნება საჭირო გამკაცრება შემდგომი ღონისძიებების, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ ღონისძიებებს გავამკაცრებთ. ნამდვილად სამწუხარო ფაქტი დაფიქსირდა დღეს. ეს გახელდა ქალბატონი, რომელსაც აღენიშნებოდა მრავლობითი ქრონიკული დაავადებები და COVID ინფექციის ფონზე მას განუვითარდა ორმხრივი პნევმონია. აქედან გამომდინარე, ჩვენი ექიმების მცდელობაც, რა თქმა უნდა, აღმოჩნდა წარუმატებელი, რაც ძალიან სამწუხაროა და ჩვენ ყველანი ამას განვიცდით. ეს ქალბატონი გახლავთ ცნობილი კლასტერიდან და ჩვენ ვაგრძელებთ, რა თქმა უნდა, დამატებით მოკვლევებს იმისათვის, რომ გქონდეს დეტალური ინფორმაცია კონკრეტულად ამ კლასტერში არის თუ არა კიდევ დამატებით ინფიცირებულები.
ახლა რაც შეეხება რეგიონებს, ბათუმში კორონავირუსით ინფიცირების მორიგი ფაქტი დადასტურდა. ინფიცირებული თურქეთიდან ჩამოსული ქალბატონია, რომელიც კარანტინიდან კლინიკაში მოხვდა. საერთო ჯამში აჭარაში COVID-19-ით 8 ადამიანია დაავადებული. მათგან ერთის მდგომარეობა კვლავ მძიმეა და ის ამ დრომდე მართვით სუნთქვაზე იმყოფება. რაც შეეხება ინფიცირებულ მედდას, ის სტაბილურია და უკვე მესამე დღეა, ცხელების სიმპტომებიც აღარ აქვს. ქუთაისში კი დღესდილას COVID-19 ახალგაზრდა მამაკაც დაუდგინდა, ის თურქეთიდან შემოვიდა საქართველოს ტერიტორიაზე და კარანტინის ზონიდან 2 დღის წინ კლინიკაში გადაიყვანეს. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის საშუალო სიმძიმის, რადგან მას ტემპერატურასთან ერთად პნევმონიაც აღენიშნება. ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში ამ დროისთვის COVID-19-ით ინფიცირებული 19 პაციენტი მკურნალობს და მათი მდგომარეობა მედიკოსების შეფასებით სტაბილურია. დღესვე რუსთავის კლასტერიდან კიდევ ერთი ადამიანის ინფიცირების შემთხვევა დადასტურდა, ეს არის მცირეწლოვანი ბავშვი. რუსთავის საკრებულოს ინფიცირებული დეპუტატის შვილი, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ ეტაპზე დამაკმაყოფილებელია. საერთო ჯამში ამ დროისთვის საქართველოში კორონავირუსის 157 შემთხვევა დადასტურებული, მათ შორის გამოჯანმრთელდა 31 პაციენტი და სამწუხაროდ ერთი კი გარდაიცვალა. დიდი მადლობა ლევან მორჩიაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. რა იცვლება ჯანდაცვის უწყებისთვის ლეტალური შემთხვევების შემდეგ, არის თუ არა ცვლილებები პროტოკოლში მას შემდეგ, რაც მსოფლიოში ინფიცირებულთა და გარდაცვლილთა მონაცემები იმატებს, ასევე სამედიცინო ინვენტარსა და მარაგებზე უფრო მეტ ინფორმაციას ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე თამარ კაბუნიასგან მოვისმენთ. მოგესალმებით კაპიტან თამარ, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. საღამოშიდობის. პირველ რიგში რაც უნდა გკითხოთ, რა ეტაპზე გადადის ქვეყნის ჯანდაცვის სისტემა მას შემდეგ, რაც ქვეყანაში პირველი ლეტალური ფაქტი დადასტურდა? საღამოშიდობის პირველ რიგში მინდა გამოვხატო თანაგრძნობა გარდაცვლილის ოჯახის მიმართ და ასევე ხარდაჭერა გამოვუცხადო იმ ექიმებს, ზუსტად ვიცი რამდენად მტკივნეულია მათთვის ეს ფაქტი, რადგან ძალიან დიდი ძალისხმევა და მცდელობა გასწიეს იმისთვის, რომ პაციენტის სიცოცხლე ეხსნათ, თუმცა ამ შემთხვევამ კიდევ ერთხელ დაგვანახა, რამდენად ვერაგია ეს დაავადება და განსაკუთრებით მძიმე და სახიფათო შეიძლება იყოს იმ ადამიანებისთვის, ვისაც აქვს რაიმე თანხლები დაავადება, ამდენად ეს კიდევ ერთხელ ნიშნავს იმას, რომ ჯანდაცვის სისტემის მზაობას და პრევენციას დაავადებისას, განსაკუთრებით იმ ჯგუფში, სადაც მეტად მძიმე გამოსავლები არის მოსალოდნელი და რომლის თავიდან აცილება იქნება რთული, რაოდენ დიდი მნიშვნელობა აქვს და ამ მიმართულებით რამდენად მნიშვნელოვანია აქტივობების გაძლიერება. ჩვენ ვიცით, რომ სტატისტიკა არ არის მთელი მსოფლიოს მასშტაბით, მაინც და მაინც სახარბიელო ნელ-ნელა, მაგრამ იმატებს როგორც ინფიცირებულთა რიცხვი, ასევე სამწუხაროდ გარდაცვლილთა მონაცემებიც. ხომ არ არის რაიმე ცვლილება ზოგად პროტოკოლში მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მხრიდან? ჯერჯერობით რაიმე ესეთი რადიკალური ცვლილება პროტოკოლში არ არის, თუმცა მიმდინარეობს აქტიური მუშაობა სხვადასხვა ექსპერიმენტული მკურნალობების დანერგვაზე პრაქტიკაში და ჩვენს გვთავაზობენ ამ ინიციატივებში მონაწილეობას. ეს არის ცნობილი ეგრეთ წოდებული შემწყნარებლობითი გამოყენების ინტერვენციის სახით, როდესაც მძიმე შემთხვევაში თუ სხვა გამოსავალი და ცნობილი მკურნალობა არ არის ეფექტური, უკვე კლინიცისტებს ეძლებათ შესაძლებლობა გამოიყენონ ის მკურნალობა, რომელიც მათი შეფასებით უნდა იყოს ეფექტური და ესეთი ინტერვენციების შესწავლაზე და შემდეგ უკვე დანერგვაზე, რა თქმა უნდა, დღეს ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია და სხვა სერიოზული სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტები ძალიან აქტიურად მუშაობენ და ჩვენც გვაქვს შემოთავაზება ვიყოთ ამ პროცესის ნაწილი. კაპიტან თამარ, რაც შეეხება, მოდით ისევ დავბრუნდეთ საქართველოში, რაც შეეხება ჩვენს ინფიცირებულებს, სამწუხაროდ ერთი გარდაცვალების ფაქტი გვაქვს უკვე. ექიმები საუბრობენ, რომ არის რამდენიმე პაციენტი, რომელთა მდგომარეობა, ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმეა. შეგიძლიათ გვითხრათ ამ ეტაპზე რა ინფორმაციას ფლობთ? ყავს პაციენტი, რომელიც შედარებით უფრო მძიმე მდგომარეობაშია სხვა პაციენტებთან შედარებით? ამ ეტაპზე საერთო ჯგუფიდან და დღეს უკვე 157 პაციენტია დადასტურებული, აქედან 36 საბედნიეროდ გამოჯანმრთელდა, რაც კარგი მაჩვენებელია. აქედან 50-მდე პაციენტს აქვს ორმხრივი პნევმონია, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ მათი კლინიკური მდგომარეობა მძიმეა, მათი კლინიკური მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი და პროგნოზულად ჩვენ ველოდებით კეთილსაიმედო პროგნოზს. 2 პაციენტის მდგომარეობა არის მეტად საყურადღებო, ისინი იმყოფებიან ხელოვნური სუნთქვის აპარატზე და ერთ პაციენტს პერიოდულად ჭირდება არაინვაზიური ხელოვნური სუნთქვა, რაც რა თქმა უნდა ასევე საყურადღებას ხდის მათ მდგომარეობაზე. ამ შემთხვევაში პროგნოზირება 100%-იანი სიზუსტით რა თქმა უნდა რთულია, თუმცა ძალისხმევა არის მაქსიმალური იმისთვის, რომ ყველა პაციენტის სიცოცხლე ვიხსნათ.
მე ვიცი და თქვენს აღნიშნეთ ცოტა ხნის წინ რომ ესე მკვეთრად სამკურნალო ესე ვთქვათ გაიდლაინი არ არსებობს, მაგრამ ითქვა რომ ესე ვთქვათ ცდიან საქართველოში გამოჯამრთელებული პაციენტების პლაზმას სამკურნალო თვალსაზრისით. აი ამ ხრივ რა ვითარება გვაქვს? ეს უკვე აპრობირებულია, დავნერგეთ, მიმდინარეობს დაკვირვება თუ რა ხდება? გამოჯამრთელებული პაციენტების პლაზმის გამოყენება არის იდეა, რომელსაც დღეს ძალიან ინტენსიურად განიხილავენ საკმაოდ სერიოზული ორგანიზაციები და ამერიკის წამლის ფედერალურმა სააგენტომ უკვე გუშინ განაცხადა თანხმობა იმაზე, რომ დაიწყოს სატესტო მკურნალობა გამოჯამრთელებული პაციენტების პლაზმით, როგორც შემწყნარებლობითი გამოყენების პროტოკოლის ფარგლებში მხოლოდ მძიმე პაციენტებისთვის. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ამ მეთოდს აქ გარკვეულად საწყისი აღიარება და იმისი ეფექტურობა იძლევა დამაიმედებელ მოლოდინს. ამგვარად, რა თქმა უნდა, თუ ეს იქნება მეტად მხარდაჭერილი და აღიარებული ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მხრიდან, მე არ გამოვრიცხავ, რომ ჩვენი კლინიცისტებიც ამ პროცესში აქტიურად ჩაერთვებიან და ამ მეთოდის გამოყენება შესაფერისი პროტოკოლის ფარგლებში არ გამოვრიცხავ, რომ ჩვენთანაც გახდეს შესაძლებელი. ანუ ჯერჯერობით ესეთი რამ არ გვაქვს ჩვენ, მაგრამ არ გამოვრიცხავთ, რომ უახლოს მომავალში ამას მივმართოთ. არა, რა თქმა უნდა, რადგან ძალიან ინტენსიურად მიმდინარეობს მსოფლიოში გლობალურად მუშაობა ამ მიმართულებით, ამდენად როგორც კი იქნება მეტად კონკრეტული რეკომენდაციები ჩვენი ექიმების გუნდი, რომლებიც ზუსტად მიყვებიან ყველა საერთაშორისო სიახლეს, აუცილებლად ამის დანერგვაზე იმუშავებენ და იფიქრებენ. კი ბატონო, ჩვენ ვართ საგანგებო რეჟიმში, მოქმედებს კომენდანტის საათი, მაგრამ ნელ-ნელა ქვეყანა ალბათ ეჩვევა, მოქალაქეები ეჩვევიან ამ არაორდინარულ მდგომარეობას, თუმცა არის გარკვეული პრობლემები. ამ კონტექსტში მინდა გკითხოთ ასეთი რამ. ეროვნული ბანკის თანამშრომლების ისტორიაზე. ჩვენ ვიცით, რომ უკვე მოგვიანებით ეს ადამიანები იყვნენ თვითიზოლაციაში, ასეთი ინფორმაცია ჰქონდა თავიდანვე, მაგრამ მოგვიანებით გამოვლინდა ერთ შემთხვევაში მშობელს დაუდასტურა, მეორე შემთხვევაში შვილს და შვილიშვილს დაუდასტურა. ანუ ეს ადამიანები არ ღვევდნენ თვითიზოლაციას. ზოგადად, რა პრობლემებს აწყდებით ამ მიმართულებით თვითიზოლაციის გაკონტროლების თვალსაზრისით? სამწუხაროდ თვითიზოლაციის ფაქტ და დარღვევის თვითიზოლაციის წესების დარღვევის ფაქტები არაერთი დაფიქსირდა და საპატრულო პოლიციას მოუხდა მიემართა საჯარიმო სანქციებისთვის და ეს საზოგადოებისთვისაც ცნობილია. ძალიან სამწუხაროა, რომ ესეთი უპასუხისმგებლო დამოკიდებულება არის ზოგიერთ შემთხვევაში და მიუხედავად ამ ყველაფრისა და ესეთი ტენდენციებისა, როგორც გლობალურად, ასევე ჩვენთანაც მაინც ზოგიერთი მოქალაქე თავს არიდებს ამ წესის დაცვას. ეხლა რაც შეეხება თვით იზოლაციაში ოჯახების ერთად ყოფნას, ესეც შესაძლებელია, თუმცა აქაც აუცილებლად უნდა დავიცვათ ის წესი, რაც ითვალისწინებს სრულ იზოლაციას სხვა გარშემო მყოფებისგან, ანუ იქ უნდა დარჩეს ბინაში და მას ჰქონდეს გარედან ხელშეწყობა იმისთვის, რომ არ მოუხდეს საკვებზე, პროდუქტებზე წასვლა. ეხლა რასაც ჩვენ დავაკვირდით, ზოგიერთი ადამიანი გამოვიდა სახლიდან, არ ვიცი, წავიდა სტუმრად, ან წავიდა მაღაზიაში რაღაცის საყიდლად, არააუცილებელი ნივთის, რომელიც შეეძლო დავუშვათ იზოლაციის პერიოდის გავლის შემდეგ შეეძინა. ძალიან ცუდია, რომ ესეთი ფაქტები მაინც არის. ამდენად ჩვენ ახლა დღესდღეობით უკვე საკარანტინე წესზე გადავედით სრულად და ყველა მოგზაური, რომელიც ჩამოვიდა, უკვე აღარ დავუქვემდებარებთ თვითიზოლაციის საშუალებას და პირდაპირ ყველა გადავა საკარანტინე სივრცეში დასაწყისში მაინც ვიდრე არ დავწუნდებით, რომ ადამიანი საკმარისი პასუხისმგებლობით ეკიდება ამ მდგომარეობას და მისი თვითიზოლაცია განხორციელდება სრულიად უსაფრთხოდ. ამდენად აი შევცვალეთ კიდევ უფრო მეტად გამკაცრდა თვითიზოლაცია პრაქტიკულად გამოირიცხა. და ეროვნული ბანკის შემთხვევაში ამასთან ჰქონდა საქმე თვითიზოლაციის დარღვევასთან? ეროვნული ბანკის შემთხვევაში ხა ზუსტად მე ვერ გეტყვით თვითიზოლაციის დარღვევასთან იყო თუ რასთან იყო საქმე, აქ ოჯახური შემთხვევაა. ოჯახში ინფექციის ტრანსმისია შეიძლება მოხდეს, რადგან თვითიზოლაციის დროს კოჰორტული თვითიზოლაცია შესაძლებელია, ანუ ოჯახი შეიძლება ერთად იყოს იზოლირებული და შესაძლოა ამანაც ამ შემთხვევაშიც მოხდეს გადაცემა, თუმცა თავდაპირველად ხა რა დროს იწყება გადაცემა ძალიან რთული ამის დადგენა, ამდენად არის დასაშვები ჯგუფური იზოლაციაც, როდესაც უკვე წინასწარ მანამდეც ვიდრე შემთხვევის შესახებ გახდებოდა ცნობილი ადამიანები ერთად იყვნენ და მათი დაცალკევება უკვე აზრს კარგავს. რადგან უკვე ითქვა, რომ ჩვენ ნელ-ნელა უფრო გვირთულდება სიტუაცია, როგორც ეს მაგალითად დასავლეთში არის,
იქ ესეთი რეკომენდაციაა, რომ უსიმპტომო დაფიქსირების შემთხვევაში მოქალაქეებს მოუწოდებენ, რომ დარჩნენ სახლში და სახლში ამ იზოლაციით უსიმპტომო შემთხვევაში, მსუბუქ ფორმაში გააგრძელონ თვითმკურნალობა. აი ჩვენ თუ განვიხილავთ ასეთ საკითხს და ასეთ შემთხვევაში, სახლში დარჩენის შემთხვევაში, უფრო მეტი რისკი ხომ არ არის გავრცელების, როგორც თქვენ თქვით, ოჯახური დასნებოვნება რო არ მივიღოთ. ხა 80% შემთხვევების, როგორც მსოფლიოს სტატისტიკა უჩვენებს, არის მსუბუქი და საშუალო სიმძიმის. მსუბუქ შემთხვევაში, როდესაც სიმპტომები არის მინიმალური და ადამიანმა თავის თავს შეიძლება უფრო კომფორტულად მიხედოს ბინის პირობებში და იქ მკურნალობაც მოიხსენებათ სპეციფიური არ არის, რა თქმა უნდა, ეს ვარიანტი დასაშვებია. ჩვენ დღემდე ექსკლუზიურად ვაკეთებთ ყველა პაციენტის გადაყვანას ჰოსპიტალის პირობებში და ამას გავაგრძელებთ მანამდე, ვიდრე ჰოსპიტალური ინფრასტრუქტურა ამის შესაძლებლობას მოგცემს, ან ზუსტად არ ვიქნებით დარწმუნებული, რომ ბინაზე იქნება ადამიანი თვითიზოლაციაში უსაფრთხო და მათ ექნება სათანადო მეთვალყურეობა სამედიცინო პერსონალის მიერ და ოჯახის ექიმები უკვე აქტიურად ემზადებიან იმისთვის, რომ სატელეფონო კონსულტაცია გაასწიონ და ეს სატელეფონო კონსულტაციაც ძალიან მიღებული პრაქტიკაა, ის კი არა და ჩვენ აქედან ვუწევთ სატელეფონო კონსულტაციას, მაგალითად ბრიტანეთში მყოფ საქართველოს მოქალაქეებს, რომელთაც უბრალოდ უჭირთ იქაურ ოჯახის ექიმებთან დაკავშირება, იმდენად გადატვირთულია ხაზები და გთხოვენ, რომ იქნებ დავეხმაროთ და გავასაუბროთ ქართველ ექიმებთან, რათა მათგან მიიღონ რჩევა. ეხლა აქ მათი მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია, უბრალოდ ადამიანს სჭირდება ყოველთვის გამხნევება, დარწმუნება იმაში, რომ მდგომარეობა ექვემდებარება კონტროლს და ეს ის არის, რაც უნდა იყოს და აქ არაფერი არ არის საშიში. ამდენად ეს არის ჩვეულებრივი ონლაინ კონსულტაციის პრაქტიკა, რომელიც ძალიან ფართოდ გავრცელებულია, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ჩვენ მაინც ვფიქრობთ, რომ ჯერჯერობით ამას გავყვებით ჰოსპიტალური მკურნალობის გზით და ასევე მზად გვაქვს საკარანტინო სივრცეების სწორედ იმ ფაქტორის გათვალისწინებით, რომ ოჯახის წევრებს შორის არ მოხდეს ინფექციის გადაცემა, გადმოვიყვანოთ დადასტურებული შემთხვევების საკარანტინო სივრცეში, იმისთვის რომ მას იქ გაუგრძელდება მეთვალყურეობა. ეს არის რა თქმა უნდა მსუბუქი. კი ბატონო, კაპიტან თამარ, აუცილებლად უნდა გითხოთ ინვენტარის მარაგზე. ჩვენ გავიგეთ, რომ ინფექციური ეკიპირების 2 კვირის მარაგი აქვს. ასევე ძალიან საინტერესო არის სასწრაფო დახმარების ექიმების მართალია ისინი სხვა გამოძახებებზე დადიან სხვა ჩივილებთან დაკავშირებით, მაგრამ არავინ არ არის დაზღვეული, რომ ოჯახში ასევე კორონავირუსი შეიძლება იყოს ამა თუ იმ ოჯახში. ამიტომ მათი ეკიპირებაც ძალიან მნიშვნელოვანია. ამ ხრივ რა ვითარება გვაქვს? ზოგადად პირადი დაცვის საშუალებებზე გლობალურად ვიცით, რომ რთულია ამ პირადი დაცვის საშუალებების ელემენტარულად შოვნა. ხა 2 კვირის მარაგი კარგი მარაგია, რადგან ამ შემთხვევაში ჩვენ ფეხდაფეხ მიუყვებით მარაგებს, უბრალოდ გვიჭირს ამის ესე სწრაფად შესყიდვები და დიდი ენერგია იხარჯება, თუმცა მაინც ხერხდება და ივსება ის მარაგები და იმედი გვაქვს, რომ გარკვეული პერიოდის შემდეგ ჩვენ გვექნება იმის საშუალება, რომ მეტად წინსწრებით შევქმნათ ეს მარაგები, გარკვეული სარეზერვო მარაგიც გაჩნდეს და ეს პრობლემა მოიხსნას ყველასთვის. ხა რაც შეეხება მეორე თემას, რაც ასევე მარტო ჩვენ ქვეყანაში არა, სხვა ქვეყნებშიც ისმება, ეს არის აი პირადი დაცვის საშუალებების რაციონალური გამოყენება და ხა ზოგიერთი ქვეყანა დღეს იმდენად რთულ მდგომარეობაშია, რომ ექიმს სტაციონარში ერთი ნიღაბი აქვს მთელი დღის განმავლობაში გადაცემული და ეს უნდა რაღაცნაირად რაციონალურად მოიხმაროს. ხა ჩვენ აქამდე ჯერჯერობით, რა თქმა უნდა, არ ვართ მისული და იმედი მაქვს, რომ არც მივალთ, მაგრამ თემა რაშია, იცით, ხა ამ შემთხვევაში ეს მძიმე ეკიპირება, როგორიც არის დავუშვათ კომბინიზონი, სათვალე, ნიღაბი, ფარი, 95 ნომერი რესპირატორი, ყველას რა თქმა უნდა არ ჭირდება და ამდენად უნდა გამოვიყენოთ ეს აღჭურვილობა იმგვარად, რომ იყოს მეტად რაციონალური და მეტად მიზნობრივი და სწორედ ამაზეა საუბარი დღეს, რომ კომბინიზონის ჩაცმა ისეთ შემთხვევაში თუ ჩვენ არ გვაქვს საქმე საეჭვო ან დადასტურებულ შემთხვევასთან, საერთოდ არ არის საჭირო და ამ შემთხვევაში ხალათი, ერთჯერადი ხალათი ან ხალათი, რომელიც შემდეგ ექვემდებარება დამუშავებას, ეს არის ძალიან მისაღები და საკმარისი, ასევე ნიღაბი 95 ნომერი რესპირატორი, რომელიც ის მეტად იცის ალბათ მოსახლეობამ რაზე ვსაუბრობ, მეტად რთული ფორმაა ნიღბის, რომელიც მჭიდროდ ერგება სახეს და იქიდან იქ ძალიან რთულია შეაღწიოს მცირე ზომის ნაწილაკებმა. ასეთი ნიღბების გამოყენება რეკომენდებულია მხოლოდ ისეთ გარემოში, სადაც ხდება შხეფების წარმოქმნა, მაგალითად ბრონქოსკოპიის დროს ან აეროზოლის წარმოქმნელი პროცედურების დროს, საოპერაციოში, რეანიმაციაში, მაგრამ არა ესე ოსაყოფაცხოვრებო პირობებში.
არაფრით, იმიტომ რომ ამ რესპირატორის მორგებასაც ცოდნა ჭირდება, მის მოხმარებას ცოდნა ჭირდება და შეიძლება არასასურველი შედეგიც კი გამოვიწვიოთ თუ არ გამოვიყენებთ სწორად ამ რესპირატორს. ანუ ქაბატონ თამა, რადგან 2 კვირის მარაგი გვაქვს, ჯერჯერობით საგანგაშო ვითარება არ აქვს ინვენტართან დაკავშირებით და კიდევ ერთი კითხვა მინდა დაგისვა, სადეზინფექციო საშუალებები ვიცით რომ უკვე მრავლად არის აფთიაქებში, სხვადასხვა სახის, მაგრამ ვიცით თუ არა რომ ყველა ეფექტიანია ვირუსთან საბრძოლველად, იმიტომ რომ არ ვიცით მისი შემოწმების მექანიზმი სხვადასხვა სახის არის, სხვადასხვა ფირმის არის, ახალი სადეზინფექციო საშუალებებით შემოვიდა ბაზარზე და ჩვენ გგონია რომ დაცულები ვართ, ვენდობით ამა თუ იმ სადეზინფექციო საშუალებას, მაგრამ სწორად ვენდობით თუ არა, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. სადეზინფექციო საშუალებების რეესტრი არსებობს, რომელსაც აწარმოებს დაავადებათა კონტროლის ცენტრი. ამ რეესტრში მოხვედრის გარეშე სადეზინფექციო საშუალება ვერც ბაზარზე ვერ მოხვდება და ამდენ გარკვეული ეფექტურობა, რა თქმა უნდა, სადეზინფექციო საშუალებების ჩვენ ამ შემთხვევაში დიდი ალბათობით ვფიქრობთ იმაზე, რომ ეს ვირუსი მგრძნობიარია სადეზინფექციო საშუალებების სპირტის შემცველი სადეზინფექციო საშუალებების მიმართ, ისევე როგორც სხვა ვირუსები და ინფექციური აგენტები და ამდენად ამ შემთხვევაში აი ამ მეთოდს მივყვებით. თუმცა ხელის დაბანა არის ისევ და ისევ ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება და ის საშუალებები, რომელსაც გამოვიყენებთ, არის შემოწმებული და რეგისტრირებული დაავადებათა კონტროლის ცენტრის ნუსხის შესაბამისად. ბოლოს მინდა კითხოთ ის მონაცემები, რომელიც დღეს გვაქვს. შეიძლება რთულია იმის თქვა გეგმის მიხედვით მივდივართ თუ არა, მაგრამ არის გარკვეული გაანგარიშებები და მოლოდინები, როგორ ვუახლოვდებით პიკს. ამ ხრივ იმ თქვენთვის სავარაუდო გეგმაში ვართ თუ არა? ჩვენ დღეს გვაქვს ძალიან კარგი სოციალური დისტანცირება ქვეყანაში. ანუ ის მოდელები, რომელსაც ჩვენ მივყვებით და თქვენ თუ გინახავთ ეს მოდელები ყველა, ერთ-ერთი ცვლადი და ყველაზე მნიშვნელოვანი ცვლადი, რაც განსაზღვრავს ეპიდემიის გავრცელების ტენდენციას და პიკის დადგომის მომენტს და სიმძიმეს, დამოკიდებულია სოციალურ დისტანცირებაზე. მე ვფიქრობ, ჩვენ პირობებში, როდესაც ჩვენ სულ მცირე 20%-იან სოციალურ დისტანცირებაზე უნდა ვისაუბროთ, უნდა მოხერხდეს ეპიდემიის ნელი გავრცელება. დღეს ჩვენ საუბრობთ რაზე? ყველაზე მეტი ახლა რაც დაფიქსირდა ბოლო პერიოდის განმავლობაში იყო 16 შემთხვევა, 15-16 შემთხვევა. გუშინ იყო უფრო ნაკლები. კარგია რომ ისევ ათეულის ფარგლებში დავრჩით. ანუ როგორც ჩანს ის კი ძალიან თვალსაჩინოა ის ამბავი რომ ეს სოციალური დისტანცირების მეთოდები მუშაობს და გავრცელება ხდება ნელა. ამდენად მე მაინც ვფიქრობ და იმედი მაქვს რომ პიკი იქნება გვიან და არ იქნება ციცაბო. ამ შემთხვევაში ეს გავრცელება იქნება ეტაპობრივი და იმგვარი რომ არ მივიღოთ მკვეთრი დაწოლა არც მოსახლეობაზე და საზოგადოებრივი ჯანდაცვის სისტემაზე ეპიდემიის სიმძიმის კუთხით და არც ჯანდაცვის სისტემაზე და პროცესი დარჩება მართვადი და რა თქმა უნდა განგრძობითი დროში ისევე როგორც გვიან ეს აპრილის ბოლოს ქაბატონ თამარ ასე ვარაუდობ? ძალიან რთულია, იცით ახლა როდესაც ჩვენ საუბრობთ ერთეულ შემთხვევებზე, ერთეული შემთხვევები შეიძლება ესე ერთეული შემთხვევების სახით ან ათეული აუშვათ 20 შემთხვევა დღეში, ესეც არ ნიშნავს პიკურ გავრცელებას. ნახოთ, აი უნდა დავაკვირდეთ აპრილის ბოლომდე, როგორ განვითარდება ეს ტენდენცია და შემდეგ უკვე უფრო თვალსაჩინო იქნება. ახლა ის მოდელები, რომელიც არის მე-7 მერვე კვირაზე ამბობს, რომ იქნება პიკი, ანუ პიკი მოსალოდნელია მე-7 მერვე კვირას. რაც დაახლოებით უწევს ახლა ჩვენ შემთხვევაში აპრილის ბოლო პერიოდს. ნუ შევხედოთ, ჩვენ ყოველდღიურად ვაკვირდებით, რემოდელირება ხდება და ამის მიხედვით იგეგმება მერე ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე თამარ გაბუნია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. სამეგრელოს შემდეგ პრემიერი აჭარას ესტუმრა და ადგილზე გაეცნო, როგორ არის მომზადებული რეგიონი კორონავირუსთან საბრძოლველად. გიორგი გახარიამ დღეს ის საწარმოებიც დაათვალიერა, რომლებიც საჭირო სამედიცინო ინვენტარს ამზადებენ. პრემიერმა კონკრეტული დავალებებიც გასცა. რა დავალებებზეა საუბარი, ამას ახლა ნატა მახვილაძე გვეტყვის პირდაპირ ეთერში. ნატა გისმენთ. აჭარის საგანგებო შტაბთან შეხვედრისას მთავრობის მეთაურმა პირდაპირ თქვა, რომ ვირუსთან ბრძოლის ნაწილში ქვეყანა უნდა გაიმარჯვოს ისე, რომ შეინარჩუნოს ეკონომიკა და მას მინიმალური ზიანი მიადგეს. პრემიერმა ისაუბრა იმ რისკებზე, რომლებიც მაგალითად სარფიდან შემოსული მოქალაქეების გამო შესაძლოა არსებობდეს და ზოგადად ქვეყანაში მიმდინარე პროცესზე, ვინაიდან მთავრობა უკვე აპრილის მეორე ნახევარში ელოდება დაავადების გავრცელების პიკს. პრობლემის მინიმალური დანაკარგით დაძლევისთვის აუცილებელია გამართული ჰოსპიტალური სექტორი. ამ სექტორის მონიტორინგს დღეს მთელი დღის განმავლობაში გახარია აჭარაში პირადად ამოწმებდა რეგიონში კორონავირუსის და ცხელების ნიშნების მქონე პაციენტების სამართავად 4 კლინიკაა მობილიზებული. ეს არის რეანიმაცია.
9 ხელოვნური სუნთქვის აპარატი, რაც მძიმე შემთხვევების სამკურნალოდ აუცილებელია ბათუმის რესპუბლიკური საავადმყოფოს რეანიმაციულ განყოფილებაში უკვე ფუნქციონირებს. ახალი კლინიკის სრული აღჭურვა აპრილის ბოლომდე დასრულდება და ის ერთდროულად 170-მდე პაციენტის მომსახურებას შეძლებს. საავადმყოფოს აღჭურვის პროცესი პრემიერ-მინისტრმა პირადად დაათვალიერა. რესპუბლიკური საავადმყოფო ეტაპობრივად ფუნქციონირებას დაიწყებს 4 დღეში, მაგრამ სრულ სიმძლავრეზე გავა დაახლოებით 1 კვირა 10 დღის განმავლობაში. ეს კრიტიკულად მნიშვნელოვანია აჭარის რეგიონისთვის, საერთოდ დასავლეთ საქართველოსთვის, რამე თუ ეს იქნება ამ ეტაპზე სრულად სპეციალიზირებული COVID-19-ის წინააღმდეგ მებრძოლი, ასეთი შეკრული რესპუბლიკური ცენტრი მედიცინის, რომელიც ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ აჭარაში და საქართველოში მაქსიმალურად გაუმკლავდეთ ამ ბრძოლას. აჭარის რეგიონში კორონავირუსის და ასევე ცხელების ნიშნების მქონე პაციენტების სამართავად 4 კლინიკაა მობილიზებული. კლინიკა Med-Emergency-მა, რომელიც ცხელების მქონე პაციენტთა სამართავად გამოიყო, მთავრობის მეთაურის მონიტორინგი უკვე გაიარა. Med-Emergency სრულად აღჭურვილია შესაბამისი სამედიცინო აპარატურით, ექიმებისთვის ყველა საჭირო ინვენტარით, პირადი დაცვის საშუალებებით და ის ერთდროულად 50 პაციენტის მიღებას შეძლებს. იქნება ახლა პრევენციულად თქვენ ბევრ პრობლემას დაგისხვევთ. ვინაიდან მედიკოსები დაავადების გავრცელების პიკს აპრილის ბოლოსთვის ელოდებიან, სამედიცინო აღჭურვილობა და მედიკამენტების მარაგი ეტაპობრივად ივსება. პრემიერ-მინისტრი ბათუმის პორტში 2 გემს დახვდა, რომელთაც ქვეყანაში ჯამურად 63,000 კილოგრამი საკვები პროდუქტი და მედიკამენტები შემოიტანეს. სურსათითა და პირველადი მოთხოვნილებების პროდუქციით სახმელეთო გამშვებ პუნქტთან ერთად საქართველოს საზღვაო პორტების მეშვეობითაც მარაგდება. გემების შემოსვლა დაიშვება მხოლოდ თერმოსკრინინგის გავლის შემდეგ. ასევე დეზინფექცია utardeba ტვირთს და ავტოსატრანსპორტო საშუალებას. ბათუმის ნავსადგურში თვით ბრუნვა გაზრდილია 2020 წლის მარტში ბათუმის პორტში შემოსული ტვირთი 2019 წლის იგივე პერიოდთან შედარებით 150%-ით არის გაზრდილი. კონტეინერები 50%-ით, გენერალური ტვირთი კი 52%-ით. საპორტო ინფრასტრუქტურა არის ის ინფრასტრუქტურა, რომელიც ერთ-ერთი წუთით არ გაჩერდება. ეს ის ინფრასტრუქტურაა, რომელმაც ჩვენი ქვეყანა უნდა მოამარაგოს აუცილებელი როგორც საკვები პროდუქტებით, ასევე სამედიცინო მასალებით და აღჭურვილობებით. და სწორედ ამიტომ ვიყავით ჩვენ დღეს, რომ შეგვემოწმებინა, როგორ გამართულად მუშაობს პირველ რიგში და განსაკუთრებით საკონტეინერო ტერმინალი, ისევე როგორც ბათუმის და ფოთის. ჩვენთვის ეს უკიდურესი აუცილებლობაა და უნდა გვესმოდეს, რომ ეს ის არხებია, რომლითაც ჩვენ ქვეყანას ვამარაგებთ და ასევე ჩვენს მეზობლებს. ესე ჩვენი დიდი პასუხისგებლობაა, რამე თუ გამოდის, რომ საზღვაო კავშირი დღეს არის ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური. ჩვენ ვამოწმებთ მათ ჯანმრთელობის მდგომარეობას, ეკიპაჟის წევრების ჯანმრთელობის მდგომარეობას, ტვირთი საიდან მოდის და ასევე ეკიპაჟის წევრებს ეზღუდებათ ხმელეთთან კავშირი. ასევე უცხო ქვეყნის მოქალაქეებს არ ეხსნებათ საქართველოს ნავსადგურებში საზღვარი. ყველაზე დიდი მოთხოვნა როგორც მსოფლიო მასშტაბით, ასევე საქართველოში პირბადეებზეა. მათი წარმოება ადგილობრივ ბაზარზე დღეს პრემიერმა შეამოწმა. აჭარის ტექსტილის საწარმომ დღეს მილიონი პირბადე უსასყიდლოდ გადასცა ხელისუფლებას. საწარმოში 3200 ადამიანია დასაქმებული და ეს შეუფერხებლად მუშაობს. პრემიერის თქმით, ეს სახელმწიფოს გარკვეულ დროში მისცემს საშუალებას შიდა ბაზარზე არსებული მზარდი მოთხოვნა სრულად დააკმაყოფილოს. გადავწყვიტეთ პირველ ეტაპზე მილიონი ერთეული პირბადე უსასყიდლოდ გადავწეს საქართველოს სახელმწიფოს, მაგრამ სამომავლოდაც ვაპირებთ გაგრძელებას საჭიროების შემთხვევაში. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ვიზიტის დროს მემილიონე პირბადე ფაქტიურად დღეს შეიკერება ჩვენ საწარმოში და უსასყიდლოდ მიეწოდება ეკონომიკის სამინისტროს. 2 კვირის განმავლობაში 6-მა ქართულმა საწარმომ უკვე მილიონი პირბადე დაამზადა, მათ რიცხვს ორშაბათიდან კიდევ 2 საწარმო შეემატება. საქართველოში წარმოებული პირბადები უპირველეს ყოვლისა უფასოდ დაურიგდებათ 70 წელს გადაცილებული ქრონიკული დაავადებების მქონე პენსიონერებს, შემდეგ ჯანდაცვის სექტორს, საპატრულო პოლიციას, მებაჟეებსა და სასურსათო ქსელებში დასაქმებულებს. მომდევნო ეტაპზე კი ფარმაცევტული ქსელების სრულად მომარაგება იგეგმება. ჯანდაცვის ნაწილში აჭარის მზადყოფნა არის ერთ-ერთი საუკეთესო და მე მგონი ალბათონი მინისტრის დამეთანხმება ამაში, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არანაირი საფუძველი არ არის თვითკმაყოფილებისთვის. ეს ტემპი უნდა გააძლიეროთ, ტემპთან ერთად უნდა გააძლიეროთ ხარისხიც. დღის ბოლოს პრემიერმა აჭარაში არსებული ვითარება საგანგებო შტაბის სხდომაზე შეაჯამა. გიორგი გახარიამ ისაუბრა იმ რისკებზე, რომლებიც სარფიდან შემოსული მოქალაქეების გამო შესაძლო არსებობდეს. მთავრობის მეთაურისთვის საგანგებო მდგომარეობით დაწესებული შეზღუდვების აღსრულების ხაზი მნიშვნელოვანია. ამიტომაც აჭარის პოლიციის მთავარი სამმართველოს უფროს ამ კუთხით კონტროლის გამკაცრება დაავალა. ყველაზე მნიშვნელოვანი თქვენი რისკები დღეს რა არის? სარფიდან შემოსული ახალი ჩვენი მოქალაქეები, რომლებიც მაშინვე მომენტალურად გადადიან კარანტინში, მათი კონტროლი.
კარანტინში დღეს ბათუმში აჭარაში არის დიდი რაოდენობის მოქალაქეები და მათი თერმოსკრინინგი და თერმოკონტროლი არის უკიდურესად მნიშვნელოვანი. ეს არის ყველაზე მარტივი და სწრაფი და რაც მთავარია ობიექტური ინსტრუმენტი, როგორ შეიძლება რისკის შემცველი შემთხვევები გამოავლინოთ. თქვენ უნდა იცოდეთ ერთი რამ, რომ აჭარაში აი ამ სისტემაში რაღაცა პერიოდის განმავლობაში და ეს არავინ არ იცის, ზუსტად ვერავინ ვერ გეტყვით, ეს იქნება 1 თვე, 3 თვე, 6 თვე თუ 1 წელი. რაღაცა რაოდენობის COVID-19-ით ინფექცირებული პაციენტები ეყოლებათ ყოველთვის. ჩვენი ამოცანაა ყველას ერთად, რომ ამ პროცესს მივეჩვიოთ და ისე ვმართოთ ეს პროცესი, რომ სხვა თანმიმდევრი პროცესები სახელმწიფოს ფუნქციონირების, ბიზნესის, ეკონომიკის, ტურიზმის, სამოქალაქო ცხოვრების ჩვეულებრივი ნელ-ნელა აღვადგინოთ. პრემიერ-მინისტრი გეგმავს აჭარის შემდეგ ჰოსპიტალური სექტორის მონიტორინგი სხვა რეგიონებშიც განახორციელოს. პრემიერმა დღეს რამდენიმე აქტუალურ თემაზეც გააკეთა აქცენტი. გახარიას მიაჩნია, რომ ბევრი მიზანმიმართულად ცდილობს აჟიოტაჟის ატეხვას და სპეკულაციას საეკლესიო თემატიკიდან გამომდინარე. გახარიამ აღნიშნა, რომ სააღდგომო ლიტურგიას ის პირადად საკუთარი სახლიდან დააკვირდება და იმედი აქვს, რომ კონსენსუსი ეკლესიასა და მთავრობას შორის სხვადასხვა საკითხებთან მიმართებაში უახლოეს მომავალში მიიღწევა. ბევრს უნდა მსგავს ემოციურ და საკმაოდ სენსიტიურ, ისევ როგორც ეკლესიისთვის უკიდურესად მნიშვნელოვან დოგმატურ საკითხებზე და მთავრობისთვის, ჩვენთვისაც უკიდურესად მნიშვნელოვანი ადამიანის ჯანმრთელობის და სიცოცხლის საკითხებზე რაღაც წინააღმდეგობებზე რაღაცნაირი კონფლიქტური ან დაპირისპირების მომენტები შემოიტანოს. არ იქნება ეს ესე. მერწმუნეთ, რომ ჩვენ ეკლესიასთან ერთად ყოველთვის ვიპოვით აი იმ დაბალანსებულ გამოსავალს, რომელიც ჩვენი მოქალაქეების სიცოცხლის და ჯანმრთელობის ინტერესში იქნება და ასევე ჩვენი უძველესი ეკლესიის ინტერესსაც გაითვალისწინებს. მე რა თქმა უნდა, როგორც ერთი ცალკე აღებული ქრისტიანი, რა თქმა უნდა, ამას ყველაფერს თვალყურს ვადევნებ სახლიდან ტელევიზორით. ეს ჩემი სამოქალაქო პასუხისმგებლობაა, როგორც ცალკე აღებული მოქალაქის, ისევე როგორც მთავრობის ხელმძღვანელის და თითოეულ ჩვენს მოქალაქეს მოუწოდებ, რომ მსგავსად ყველა მოვიქცეთ ასე. ჩვენი ის რწმენა შეგვიძლია აღვასრულოთ ისე, რომ დავიცვათ და გაუფრთხილდეთ ჩვენი ოჯახის წევრების, ჩვენი მეზობლების, ჩვენი მშობლების ჯანმრთელობას და სიცოცხლეს. დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ აქაც ვიპოვით ისეთ გამოსავალს, როგორიც ჩვენს ისტორიას, ჩვენს ეკლესიას და ჩვენს დღევანდელობას შეეფერება. პოლიტიკური ჭორაობა ასეთი იყო პასუხი იმ განცხადების გამო, რომელიც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებისგან კეთდება და ემიგრანტების სამშობლოში ჩარტერული რეისით დაბრუნებას უზრუნველყოფას ეხება. პრემიერმა ოპონენტებს ურჩია, რომ თუ რაიმე თანხის მობილიზება შეუძლიათ, სტოპ-კოვჯის ფონდში გადარიცხონ. რამოდენიმე დღე კი არა, რამოდენიმე კვირა უკვე ჭორაობენ. მე სიტყვები არ მყოფნის უბრალოდ. მარტივი საკითხია ჩვეულებრივი საფრენი რეისის გაკეთება ერთი ქალაქიდან ევროპის თბილისში საერთოდ უმარტივისი პროცედურაა და ეს ხალხი ამ პოლიტიკური ჭორაობის გარდა არაფერს გამოდის, რომ რეისის ორგანიზების თავიც არ აქვთ და თავი თუ არა აქვთ რეისისთვის რა ფულის დახარჯვასაც აპირებდნენ, გადარიცხონებენ ფონდში და ჩვენ სისტემურად მივხედავთ თითოეული საქართველოს მოქალაქეს, რომელიც დღეს იმყოფება საზღვარგარეთ. მთავრობის მეთაურისთვის ახლა პოლიტიკური პინგ-პონგი უადგილოა და მსგავს პოლიტიკურ სიმულაციებზე დროის დახარჯვას აღარ აპირებს. გახარიასთვის ამ ეტაპზე პრიორიტეტული საზოგადოებრივი პასუხისმგებლობა რაც პირველ რიგში საგანგებო მდგომარეობით დაწესებული შეზღუდვების აღსრულებით უნდა მოხდეს. იმ შემთხვევაში თუ ეს წესრიგი დაირღვა, არ არის გამორიცხული ამ კუთხით კონტროლის გამკაცრება მოხდეს. მადლობა ნატა მახვილაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა ქვეყნის მასშტაბით ბოლო 24 საათის განმავლობაში ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათის შეზღუდვების დარღვევის 421 ახალი ფაქტი გამოავლინეს. 3 აპრილის 21 საათიდან 4 აპრილის დილის 6 საათამდე კი 180 მოქალაქე დააჯარიმეს. გარდა ამისა, პოლიციამ საჯარო სივრცეში 3-ზე მეტი ადამიანის შეკრებისა და 2 მეტრიანი სოციალური დისტანციის დაუცველობის გამო 72 მოქალაქე დააჯარიმა. ერთი ფიზიკური პირი ეკონომიკურ საქმიანობასთან დაკავშირებული შეზღუდვების დარღვევის ფაქტზე დაჯარიმდა. რაც შეეხება თვითიზოლაციის დარღვევის ფაქტებს, 5 ახალი შემთხვევაა გამოვლენილი, ასევე სამართალდამცავებამ გზავრთა გადაყვანისა და ავტომობილით გადაადგილების წესის დარღვევისთვის 163 მოქალაქე დააჯარიმეს. მართველი ძალის სოლიდარობის ინიციატივას გამოხმაურება მოჰყვა გუბერნატორების და მერების მხრიდან. რეკლამის შემდეგ სწორედ ამ თემით დაგიბრუნდებით.
ეს არის ქრონიკა 8-ზე. როგორც მიმდინარე კვირას გაირკვა, 3 თვის განმავლობაში ქართული ოცნების წევრები საკუთარი ხელფასის 1/13 კორონავირუსთან ბრძოლის ფონდში გადარიცხავენ. მმართველი გუნდის ლიდერები ფიქრობენ, რომ მათი სოლიდარობის აქციით ასეულობით 1000 ლარის მობილიზება იქნება შესაძლებელი. ეს თანხები კი მიმართული იქნება იმ მოქალაქეებისკენ, რომლებსაც სხვაზე მეტი ზიანი მიაყენა პანდემიამ. მმართველი ზალის ინიციატივას დღეს ყველა რეგიონის პოლიტიკური თანამდებობის პირი გამოეხმაურა და სოლიდარობის აქციაში ჩართვის მზაობა გამოთქვა. ქართული ოცნების გუნდის ინიციატივას, რომელიც 3 თვის განმავლობაში საკუთარი ხელფასების 1/13 სტოპ-გო ფონდში გადარიცხვას გულისხმობს, მხარეების სახელმწიფო რწმუნებულები, მუნიციპალიტეტების მერიებისა და საკრებულოს წარმომადგენლები უერთდებიან. მათი განცხადებით მნიშვნელოვანია, რომ დაეხმარონ მოქალაქეებს, რომლებიც პანდემიამ შემოსავლის გარეშე დატოვა. დღეს ყველა მოქალაქეს, ყველა საჯარო პირს ეძლევა საშუალება იმისა, რომ შეიტანოს თავისი წვლილი ამ დიდ გამოწვევასთან ბრძოლაში. შესაბამისად, ჩვენს ყველამ მივიღეთ გადაწყვეტილება შეუერთდეთ ამ მოწოდებას. გარდა იმისა, რასაც ადამიანური რესურსით ვეხმარებით ჩვენს მოქალაქეებს, მუნიციპალიტეტის სახელით, ბიზნესთან ერთად კოორდინირებულად მუშაობით, ჩვენი წვლილი შეგვაქვს ამ მნიშვნელოვან საქმეში. საქველმოქმედო ინიციატივაში ჩართვისთვის მზაობას გამოთქვამს იმერეთის სახელმწიფო რწმუნებული ზვია ჩალამბერიძის თქმით, კრიზისულ სიტუაციაში სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია იმ ადამიანების გვერდით დგომა, რომელთა ეკონომიკური მდგომარეობა პანდემიამ მნიშვნელოვნად დააზიანა. საკუთარი ხელფასის 1/13 3 თვის განმავლობაში ფონდისთვის გაიღებს რაჭა ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის სახელმწიფო რწმუნებულიც. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ არა მარტო ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობაზე და სიცოცხლეზე ვიფიქროთ, არამედ ზუსტად იმ მოქალაქეებზე ვიფიქროთ, რომელმაც და ვიზრუნოთ, ვინც დღევანდელი სიტუაციის გამო დაკარგა შემოსავალი. ეს გადაწყვეტილება ემსახურება მოსახლეობის კეთილდღეობას და არის კარგი მაგალითი ხალხს ეზრუნვის. საკუთარ მოქალაქეობრივ პასუხისმგებლობას ურთულესი გამოწვევის წინაშე ხელფასის 1/13 სტოპ-გო ფონდში გადარიცხვით ადასტურებენ გურიისა და სამცხე-ჯავახეთის პოლიტიკური თანამდებობის პირებიც. აუცილებელია, რომ თითოეულ მოქალაქემ გაითავისოს ეს პასუხისმგებლობა, შემოგვიერთდეს ამ კამპანიაში. ასევე მინდა მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც ზრუნავს საზოგადოებაზე და მოქალაქეების ჯანმრთელობაზე. საკრებულოს ქართული ოცნების თითოეული წევრი აპარატის თანამშრომლებთან ერთად პირადი სახსრებით 70 ოჯახს, რომლებიც განსაკუთრებით საჭიროებენ დახმარებას, საკვები პროდუქტებით მომამარაგებთ. შექმნილი მდგომარეობიდან გამომდინარე არის რთული ეკონომიკური ვითარება, ბევრმა ჩვენმა თანამოქალაქემ დავკარგა სამსახური, ბევრ სოციალურად შეჭირებულს სჭირდება ჩვენი დახმარება, ამიტომ მე მოუწოდებ ყველას, ჩვენი რეგიონის ბიზნეს სექტორს, ჩვენი რეგიონის საჯარო სექტორში დასაქმებულ ადამიანებს, რომ მაქსიმალურად გამოუჩინოთ გულისხმიერება. ქართული ოცნების გადაწყვეტილებას უერთდება კახეთის და გურჯაანის საკრებულოს დეპუტატებიც. გარდა იმ სოციალური პროექტებისა, რომელსაც იგივე მუნიციპალიტეტები ახორციელებენ, ყველაზე უფრო მოწყვლადი ჯგუფების დახმარებისა, საჭირო არის სოლიდარობის კიდევ უფრო მეტი გამოჩენა. ჩვენ გქონდა გუნდში მსჯელობა და ჩემი გუნდის წევრები მზად არიან, რომ მიიღონ ამ სოლიდარობის აქციაში მონაწილეობა. თანხა, რომელიც ქართული ოცნების სოლიდარობის ინიციატივით მობილიზდება, მოხმარდება სოციალურად დაუცველებს ან მათ, ვინც სამსახური დაკარგეს და შემოსავლის გარეშე დარჩნენ. უერთდები ქართული ოცნების და მთავრობის გადაწყვეტილებას იმასთან დაკავშირებით, რომ მომდევნო 3 თვის ხელფასი გადაირიცხოს სოლიდარობის ფონდში, რომელიც მოხმარდება ქვეყნის საერთო მიზნებს და ამ კრიზისიდან გამოსვლას. ეს გახლავთ შესანიშნავი მაგალითი და შესანიშნავი ინიციატივა, რათა თვითოულმა ჩვენგანმა შევიტანოთ ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებში, ჩვენი მნიშვნელოვანი წვლილი, ჩვენი ქვეყნის განვითარებაში. მცხეთის საკრებულოს ყველა დეპუტატმა, მცხეთის მერიმა და მერიის ყველა თანამშრომელმა გადავწყვიტეთ, რომ ხელფასის 10% გადაურიცხოთ ზემოხსენებულ ფონდში. გარდა საკუთარი ხელფასის 1/13 ფონდში გადარიცხვისა, მარნეულში 60 დღის მარაგი პროდუქტი სახლში მიუვა 2016 ბავშვს, რომლებიც ბაღის აღსაზრდელები არიან. მზად ვარ ჩემი პირადი დამატებითი წვლილი შევიტანო ეპიდემიის პრევენციის საქმეში და 3 თვის განმავლობაში ჩემი ხელფასის 1/13 გადავრიცხო კორონავირუსთან ბრძოლის სტოპ-გო ფონდში. ამ დროისთვის სტოპ-გო ფონდში 22.802.383 ლარია მობილიზებული. შენატანი გააკეთეს როგორც იურიდიულმა, ისე ფიზიკურმა პირებმა.
სამეგრელო, სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორები და ასევე მარნეულის მერი საუბრობენ როგორც ამ აქციაზე, ისე რეგიონებში არსებულ ვითარებაზე. დავიწყოთ სამეგრელოს გუბერნატორით ალექსანდრე მოწერელია ისაუბრებს ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო ალექსანდრე, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველ რიგში დავიწყოთ საუბარი. ჩვენს ტელემაყურებელს. კი ბატონო, ვიდრე დეტალურად გავიგებდეთ ინფორმაციას რა ხდება რეგიონში ამ დროისთვის, თქვენს რეგიონში, მანამდე ამ ინიციატივის შესახებ, რომელსაც უერთდება სამეგრელოს გუბერნატორიც, რამდენად გამოხმაურება მოყვა უკვე ამ ინიციატივას და დაგროვილ თანხას, რომელიც ალბათ იქნება სოლიდური, რა მიმართულებით აპირებთ, რომ გამოიყენოთ? რაც შეეხება ამ ინიციატივას, ეს არის თითეული მოქალაქის რა თქმა უნდა შესაძლებლობის ფარგლებში. როდესაც ასეთი რთული ვითარება გვაქვს ჩვენ ქვეყანაში, ყველა თითოეულ მოქალაქის ვალია რაღაცით წვლილი შეიტანოს იმ საქმეში, რასაც ქვია ჩვენი მოქალაქეების, ჩვენი ძმების, დების, მშობლების, ყველას დახმარება. ჩვენც ჩვენი, ასე ვთქვათ, მოგზალებული წვლილი გვინდა რომ შევიტანოთ ამ საქმეში, დავეხმაროთ იმ ადამიანებს, ვისაც დღეს უჭირთ უკიდურესად და ალბათ გაუჭირდებათ, ვინაიდან მოგეხსენებათ თქვენ, რომ დღეს ჩვენი ეკონომიკა ყოველდღე განიცდის მხოლოდ ზარალს და არა იმას, რომ თქვენ გქონდეთ დღეს იმის საშუალება, რომ ვიმუშაოთ, ყველა სახლშია, მოუწოდებთ ყველას იყვნენ სახლებში, გაჩერებული არის პრაქტიკულად მთლიანად როგორც სავაჭრო დანიშნულების ობიექტები, ასევე გადაადგილებას შეზღუდულია. ამდენად ასეთ დროს, ასეთ ვითარებაში თითოეული ჩვენთაგანის მიერ გაღებული თითო თეთრი უკვე მნიშვნელოვანი არის ჩვენი მოსახლეობით. კი ბატონო, მოდით ახლა რეგიონში არსებულ ვითარებაზეც ვისაუბროთ. ახალი შემთხვევა გამოვლინდა სპორტსმენს უკავშირდება, გამოვლენილია თუ არა სავარაუდო კონტაქტები და რა კეთდება იმისთვის, რომ ახალი კლასტერი არ მივიღოთ? გამოვლენილია სამწუხარო ფაქტი მოხდა, იცით, როგორც თქვენ აღნიშნეთ, დაახლოებით არის 54 კონტაქტი. ამ 54 კონტაქტიდან 16 პირი უკვე გადაყვანილი არის კარანტინში. დანარჩენზე ჯანდაცვის მუშაკებმა თვითიზოლაციის რეკომენდაცია გასცეს ამ ეტაპზე, მაგრამ 16 პირი ეს არის ის, ვინც უშუალო კონტაქტში იმყოფებოდა. აქედან 2 პირი თბილისში არის კარანტინში, 14 პირი გადაყვანილი ამ წუთას არის უკვე ანაკლიაში. ბატონო ალექსანდრე, დღეს გარდაცვლილი პაციენტის დაინფიცირება მოხდა ერთ-ერთ სარიტუალო, ტრადიციულ სარიტუალო ღონისძიებაზე. ესეთი რიტუალები ნებისმიერი რეგიონისთვის დამახასიათებელია საქართველოში და ამ მხრივ გამონაკლისი რა თქმა უნდა არ არის სამეგრელოც. ამ მიმართულებით რა ვითარებაა თქვენს რეგიონში, როგორ ხდება ამის გაკონტროლება? ამ საკითხთან დაკავშირებით მოგეხსენებათ ჩვენ როდესაც მოხდა პირველივე ზომების მიღება, მაშინ მოსახლეობა იქნა გაფრთხილებული, რომ შეკრებები, როგორც არის ხოლმე ჩვენთან რეგიონში ძალიან ხშირად მრავალრიცხოვანია ხოლმე, ამდენად თავიდან იყო გარკვეული სახის გართულებები, რა თქმა უნდა, თუმცა დღესდღეობით ეს მთლიანად პრაქტიკულად აღკვეთილია. ანუ მოსახლეობა მოგყვებათ ამ რეგულაციაში? მოგყვება თავიდან გაჭირდა, ამჟამად დღეის ვითარებით, რაც დღეს გვაქვს მოცემულობა, მოგყვება. ეს რიტუალები ძირითადად ოჯახის წევრების მხოლოდ შემოიფარგლება ოჯახის წევრებით და ეს რიტუალები ტარდება სახლებში. ანუ იმ შეკრებებს მრავალრიცხოვანს ადგილი ამჟამად არ აქვს. ბატონო ალექსანდრე, ასევე საინტერესოა, რადგანაც თქვენ ახლო რეგიონია აფხაზეთთან, მომართვიანობა აფხაზეთიდან რამდენად არის გახშირებული? აფხაზეთთან დაკავშირებით მოგეხსენებათ საოკუპაციო ხაზი რუსულ ჯარს ჩაკეტილი აქვს, თუმცა ხდება ხოლმე და არის შემთხვევები, როდესაც გადმოდის ჩვენი მოქალაქეები. იყო ასეთი შემთხვევები ჩვენი ტელემაყურებლებისთვის და თქვენთვისაც ეს ცნობილია. დღეს მდგომარეობით გალის რაიონშიც მთლიანად აფხაზეთის ტერიტორიაზე გადაადგილება არის შეზღუდული. ამჟამად მქონდა ერთეული შემთხვევები, ეს იყო გუშინ იყო ერთი შემთხვევა.
რომ გითხრათ ამ წუთისთვის რომ დიდი მომართვიანობა არის არ არის, თუმცა მოლოდინი რა თქმა უნდა გვაქვს ჩვენ და ამისთვის ვემზადებით. ძალიან დიდი მადლობა. სამეგრელოს გუბერნატორი ალექსანდრე მოწერელია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ახლა უნდა გადავინაცვლოთ მარნეულში, მერი ზაურ დარგალი გვერდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონ ზაურ, მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველი ისევ ინიციატივით დავიწყოთ საუბარი, თქვენი კომენტარიც იხილათ ცოტა ხნის წინ მაყურებელმა ჩვენს რეპორტაჟში. რამდენად გადამდებია უკვე ამ ეტაპისთვის გაქვთ თუ არა მომართვიანობა, რომ მსგავსი სახის ინიციატივას სხვებიც გაიზიარებენ? მოგესალმებით, თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანია ახლა ამ ვითარებაში სოლიდარობის ზოგადად გამოვლენა და ჩვენი გუნდის არაერთი მაგალითი იყო ამ ბოლო პერიოდში, რომელიც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია დღეს ჩვენი მოქალაქეებისთვის. თავისთავად მე და ჩვენი გუნდის წევრებიც, მუნიციპალიტეტის სხვა თანამდებობის პირებიც უერთდებით აღნიშნულ ინიციატივას, ქართული ოცნების საპარლამენტო უმრავლესობისა და მთავრობის ინიციატივას და ჩვენს კორონავირუსთან ბრძოლაში ფონდში ხელფასის 1/3-ს გადავრიცხავთ. ამასთან ერთად მინდა გითხრათ, რომ ბოლო პერიოდში ჩვენ უკვე მარნეულის მაგალითიდან გამომდინარე 4000 ოჯახს დავეხმარეთ პირველადი პროდუქტებით და სხვა სახის პირველადი მედიკამენტებით და ასე შემდეგ და მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი ჩართულობა არის ადგილობრივი ბიზნესის, კერძო სექტორის და მე ვისარგებლებ შემთხვევით და ყველას დიდი მადლობა მინდა გადაუხადო, ვინც აქტიურად არის ჩართული ჩვენთან ერთად აღნიშნულ აქციებში, აღნიშნულ კამპანიაში. წინა კვირას აი რადგან აღნიშნეთ დახმარება პროდუქტებით უზრუნველყოფა, რაღაც გარკვეული ინციდენტები იყო მარნეულში მათ შორის, ბოლნისშიც იყო თუ არ ვცდები. ეს პრობლემა მოგვარდა სურსათთან დაკავშირებით? სურსათთან დაკავშირებით მარნეულში არანაირი პრობლემა არ ყოფილა. იყო მოქალაქეების მცირედი ჯგუფის პრეტენზია. იყო ერთი შემთხვევა, როცა ოპოზიციური პარტიის წევრებმა დეზინფორმაცია გაავრცელეს მოსახლეობაში, რომ მერიამ არიგებს აღნიშნულ დახმარებას სათითაოდ ყველა მარნეულელს, ასევე რომ არიგებს ფულად რას დახმარებას, რაც იყო არასწორი ინფორმაცია და ორგანიზებულად გამოიყვანეს ხალხი ერთ-ერთ სოფელში, რაზეც მე ჩვენ შესაბამისი პასუხი გავეცეთ. თუმცა როგორც გითხარით, ძალიან დიდი კამპანია გვაქვს დაწყებული, 4000 ოჯახი პატარა რიცხვი არ არის და ეს თავისთავად გაიზრდება. ამ 4000-დან 3000 მარნეულის მერის მხრიდან არის დაფინანსებული, ხოლო 1000 კერძო ბიზნესის მხრიდან და ჩვენ ყოველდღიურად ვაგრძელებთ. დღესაც ნახეთ ჩვენი ინიციატივა, ჩვენც უერთდებით თბილისის მერის ინიციატივას, რაც ეხება ბაგაბაღების, კვების არიგებას ოჯახებში ბავშვებისთვის და ერთჯერადად 2016-მა ბავშვა ჩვენი მხრიდან ერთჯერადად ეს ნიშნავს 2016 ოჯახს მიიღებენ 60 დღის კვებას. კი ბატონო, მოდით ახლა უშუალოდ ეპიდემიოლოგიურ სიტუაციაზე ვისაუბროთ, რამდენად მართულია და დამთავრდა თუ არა თერმოსკრინინგის პროცესი, ვიცი რომ ლამის მთელი მარნეულის თერმოსკრინინგული შემოწმება მოხდა. დიახ, ჩვენ ზუსტად გუშინ უკვე დავასრულეთ თერმოსკრინინგის ჩვენ ვიზახით პირველ ეტაპს. თითოეული მარნეული შემოწმებული იყო ამ სულ 105000 ადამიანი იყო შემოწმებული თერმოსკრინინგის ფარგლებში. აქედან 55-ს ჰქონდა სიცხე, ანუ ტემპერატურა. საეჭვო იყო 15 პაციენტი, რომელიც გადაყვანილი იყო საველე ჰოსპიტალში, ანალიზები აიღეს და არც ერთს არ დაუდასტურდა COVID-19. და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს პროცესი გაგრძელდეს და ჩვენ ვიწყებთ მეორე ეტაპს ორშაბათიდან იგივე პროცესი გაგრძელდება მარნეულში, ანუ თითოეული მოქალაქე მეორედ უკვე იქნება შემოწმებული თერმოსკრინინგით.
კი ბატონო, წარმატებებს გისურვებთ. მარნეულის მერი ზაურ დარგალი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ახლა გადავინოთ სამცხე ჯავახეთში. გუბერნატორი ბესიკ ამირანაშვილი გვერდთვება. მოგესალმებით ბატონო ბესიკ, მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. თქვენი ესე ვთქვათ სოლიდარობის ჟესტი, რომელიც გამოთქვით თქვენს და სხვა გუბერნატორებმაც და თვითმმართველი ერთეულის ხელმძღვანელებმაც, თქვენს რეგიონში რამდენად აღმოჩნდა ესე ვთქვათ ატაცებული, მიღებული, გაზიარებული? საღამოშვიდობის, დიდი მადლობა ამ საშუალებისთვის. რაც შეეხება სოლიდარობის ამ აქტს, რომელსაც ჩვენ შევუერთდით გუბერნატორები, ძალიან მნიშვნელოვანია, რამე თუ ჩვენს მოქალაქეს კიდევ უფრო გაუხლდა ყოფა ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე. ჩართულობის კუთხით აქამდეც ჩვენი ბიზნეს სექტორი აქტიურად რეგიონში არსებული ბიზნესი აქტიურად გამოხატავს სურვილს, რომ მიიღოს სოლიდარობის აქციებში მონაწილეობა. არაერთი პირველადი პროდუქტები დაარიგდა თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში. კვლავ აქვს სურვილი, რომ ჩარიცხონ აღნიშნულ ფონდში თანხები, ასევე ადგილზეც პროდუქციით ეხმარებიან და როგორც მათგან მაქვს მე ინფორმაცია, თითქმის უმეტესობას აქვს მზაობა, რომ ჩარიცხონ ამ ფონდში თანხები. ბატონ ბესიკ, მოდით ახლა უშუალოდ თქვენს რეგიონზე ვისაუბროთ. თქვენი რეგიონი ეთნიკური უმცირესობებით არის დასახლებული. რამდენად ინფორმირებულები არიან ადგილობრივები, რა სირთულესთან გვაქვს საქმე, როგორ ხდება მათი ინფორმირება? მოგახსენებთ. მას შემდეგ, რაც ვირუსი გავრცელდა, ნებისმიერი ნიუსი, რომელიც ნებისმიერი ინფორმაცია, რომელიც ცენტრალური ტელევიზიებით გადაეცემა და არის COVID-19-თან დაკავშირებული, ჩვენს მიერ თარგმნილია და ჩვენ ეთნიკურად სომხურ ენაზეც ყველანაირ ინფორმაციას. ასევე თითქმის ყველა სოფელში ჩვენ დავარიგეთ ფლაიერები სომხურ ენაზე დაბეჭდილი, სადაც არის ყველა რეკომენდაცია და ყველა რჩევა თუ როგორ შეიძლება ავირიდოთ COVID-19 ან როგორ შეიძლება ასევე გაწერილი თვითიზოლაციის და საკარანტინო წესები. დღესაც ერთ-ერთი ასეთი აქცია ქონდა და ვფიქრობ, რომ მაქსიმალურად არის მიწოდებული მოსახლეობასთან ინფორმაცია. ასევე გვაქვს ორი სომხურენოვანი ტელევიზია, სადაც ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ხშირად ერთვებიან, აკეთებენ კომენტარებს. თვითონ სოფლის რწმუნებულები უშუალო კომუნიკაციაში არიან ჩვენს მოსახლეობასთან, ჩვენს მოქალაქეებთან. მოგესალმებით, არის ბევრი აკრძალვები, ქორწილები, ქელეხები, ასევე დღითი დღე გავართულეთ და გავამკაცრეთ ჩვენ ყველა რეკომენდაციის გათვალისწინებით, ყველა აკრძალვა დაიკიდა ბევრი მაღაზია, სხვადასხვა ობიექტები, შესაბამისად მაქსიმალური ინფორმაცია არსებობს რეგიონში და ვერც ერთი ადამიანი, შეიძლება არც ერთი ადამიანი არ არის ისეთი, რომ არ კონდეს კორონავირუსთან დაკავშირებით ინფორმაცია. თუ არის პრობლემები კომენდანტის საათთან დაკავშირებით, ეს ზოგადად ნებისმიერ მოქალაქისთვის არის ერთგვარი ხელისშემშლელი სიტუაცია, საგანგებო მდგომარეობაც, საგანგებო რეჟიმიც. აი თქვენ რა სირთულეებს აწყდებით რეგიონში? დიახ, ჩვენ ესე იგი დაახლოებით 45 დაჯარიმების შემთხვევა გაქვს 4 დღის განმავლობაში. პირველ დღეებში უფრო მეტი დაჯარიმების ფაქტები იყო, მაგრამ გუშინ შემცირდა, გუშინაც შემცირდა, დარწმუნებული ვარ, დღესაც ნაკლები იქნება კომენდანტის საათის დროს დარღვევის შემთხვევები. მოსახლეობა ინფორმირებულია, უფრო მეტად გაიგეს, რომ არ შეიძლება გამოხლა და ამასაც გაგებით ეკიდებიან, იმიტომ რომ თვითონ ჩვენს ინტერესში შედის, თითოეული მოქალაქის ინტერესში შედის, რომ მაქსიმალურად დავიცვათ ჩვენ სოციალური დისტანცირება, რაც როგორც არაერთხელ აღინიშნა, ეს არის ერთადერთი იარაღი ამ დაავადებასთან, ამ ვირუსთან ბრძოლის და ამას ყველა ხდება და შესაბამისად ვფიქრობ, რომ შეიძლება აღარც იყოს დარღვევები კომენდანტის საათის. და სავაჭრო ობიექტების შეზღუდვის გამო რაიმე პრობლემები ხო არ არის სურსათის მომარაგებასთან დაკავშირებით? ყველა სავაჭრო ობიექტი, ყველა სურსათის მაღაზია ჩვენს რეგიონში ფუნქციონირებს, გახსნილია, რეგულირდება რიგები, ყველა რიგები არის მხოლოდ გარეთ. რიგებს არეგულირებს ჩვენს რეგიონში შექმნილი მოხალისეთა ჯგუფები, ყველა მუნიციპალიტეტს ყავს ესეთი ჯგუფები. რაც შეეხება თქვენი კითხვა ალბათ ბაზარს ეხება, კი, ბაზარს ეხება. ცენტრალური ბაზარი გვაქვს ახალციხეში, სადაც სხვადასხვა რეგიონიდან ჩამოდიან ჩვენი მოქალაქეები, ასევე ჩვენი რეგიონის სხვადასხვა მუნიციპალიტეტებიდან და ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ შაბათ-კვირა სანიტარული მიზნებისთვის დახურული ხო ბაზარი წინასწარ ვაცნობეთ ასევე მოვაჭრეებს და ადმინისტრაციას ამის შესახებ. 2 დღის განმავლობაში დღეს და ხვალ იქნება
გასუფთავების აქციები, დეზინფექცია ჩაუტარდება მთლიანად ბაზარს, სავაჭრო სივრცეებს. თუ ჩვენ ორშაბათს გვექნება გარანტია, რომ დავიცვათ ყველა რეკომენდაციას, დავიცვათ დისტანციებს, ამის შემდეგ ბაზარი აღდგება და ინფუნქციონირებს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული მოვაჭრეებს, მნიშვნელოვანია ასევე რომ ჩვენს მოხმარებელს კონდეს პროდუქციის შეძენის საშუალება, მაგრამ თუ ნახავთ რომ ვერ სრულდება ეს რეკომენდაციები და ვერ ვიცავთ დისტანციას, ბაზარი არ გაიხსნება. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორი ბესიკ ამირანაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. და გადაცემის ბოლოს განახდა მონაცემები ჩვენ გადაცემის დასაწყისში გაცნობეთ რომ 157 დაინფიცირებული იყო ამ 1 საათის განმავლობაში მოიმატა ინფიცირებულთა რაოდენობა ამ დროისთვის 159 დაინფიცირებული ყავს ანუ 2-ით მეტი და ყავს 31 გამოჯამრთელებული. ასეთი იყო დღის და კვირის მთავარი მოვლენები. მე კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ დარჩეთ სახლში, უკვე მოქმედებს კომენდანტის საათი. დაიცავით სოციალური დისტანცია, გისურვებთ ჯანმრთელობას, ჩვენ კი ერთმანეთს შევხვდებით ორშაბათს. დროებით.